სამი ფული არ ჩანს, გამოვაჩინოთ. აშიკომ პირველად კუკლა შექმნა და უნდა რომ აი ეს აი აჰა. მოკლედ, სანამ გიგი ბუზებს ხოცავს, ჩვენი სტუმარია ბუზთმხოცველი. აი სულ მინდოდა. გამარჯობა გიგი. გამარჯობა. სულ მინდოდა ესე ცხოვრებაში პირველად მოხდა ჩვენი კოლაბორაცია, ხო? იმიტომ რომ შენ მეძახი მარტოც იქა ხარ? მე მაგარ ადგილ გით კუბოში მოდი, კუბოსთან. კი, გითხრა რაც უთხარი? კი მითხრა, ოღონდ ესე მითხრა, შევალამაზებო, რომ ძალიან არ მოხვდეს გულზეო. რო მე უთხარი ამას, რომ ჩუმად რომ მივიდეთ, ხო, ვითომ ვაფსავთ, ხო და ეგ გააკეთაო ვიღაცამო. ხო, არა. არ გაუკეთებია? ძროხა იყო. მართლა გეუბნები რა. შენ იყავი, მართლა ძროხა მოვიდა და ბიჭო, რას გადაეკიდე? ჯვარი გწერია მართლა შენ კარგად იყავი ამ კუბოებს რას გადაეკიდე რა? ბიჭო, მაგარი ასწორებს დასვენება რა. რა ასწორ? ბიჭო, ეს ეხლა მახარ შენ უნდა იცოდე, ეს არის მარკეტინგული გათვრა. ეს არის ჰაიპი. რა, 8 დღე როგორ ძლებ მაგ პატარა სივრცეში? რთული იყო. იძახია რომ ამოდისო. ყველას როცა უნდოდა მაშინ შეეძლო მოსვლა. შენ გელოდებოდი 8 დღე და რომ გარეთ კი არ ამოდისო, გვერდზე არის საფლავები გათხრილო და იქ მიდისო. მარჯვნიდან იყო, სახლი იყო აქ. კაკოს ქონია საფლავი. იქ გადავდიოდი. თავის საფლავები აქვს ვიღაცეებს რა. კი. და მე მართლა დახურს რო ვერ მიმოძრაო, შეიძლება რა ეწა მაინც აი მახარას ესე იგი რამდენად ჩახვიდოდი? რამდენად არა, ერთი თვე ჩავიდოდი ალბათ. 100,000 დოლარად ერთი თვე ვიცხოვრებდი. 100,000 დოლარად? ხო. ერთი თვე? ჩვეულებრივ. პროსტა ის ძღნერი დამახსჯობდა ჩემი იქ, ანუ აი კითხვა დაისვა. მაგრამ მე ამოვთხრიდი რა, ეხა დაბლა კიდე მეორეს და იქ. არა, იქ ზემოთ იქ ხო არ დაიტოვებ. ო, მე ვენტილაცია ხო იყო ყველაფერი იქ ზემოთ. აბა, იმიტომ რომ ბევრს მქონდა ეგ კითხვა და აი სად ვისაუბროთ ხო, რომელ პოდკასტში თქო და აი ყველაზე კარგი. ბიჭო, რეკლამა არ მინდა გამომივიდეს, ეს არაშნის დიდი. ამიტომ ეს თუ გინდა ამას დაადე რომელი არაჟანი იყო და ბიჭო, არა. ვერ მოიკუზებოდი, ხო, გამორიცხულია. აი დეტალებში. არა, დეტალებია საინტერესო. ანუ ესე ვერ დაჯდებოდი, ხო? ანუ გვერდულად, ანუ გვერდულად უნდა იწვე და მოიკუზო. მოიმარაგ, გააცხელე რა მაკარონი. აა, სო მაკარონები შევაცხელეთ. დღეს იქნება ურთულესი თამაში. გიგისთან ერთად ეს თამაში არის შემდეგი, მეც დღეს მითხრეს, იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო სიურპრიზი. გვაქვს 2000 ლარი, 100 ლარიანებად გაკეთებული კუკლები. აი მოჭრილი რაღაცები სვივა. 100 ლარიანებად გაკეთებული კუკლები, რომლებიც იქცევა მერე რეალურ თანხად. ენას ჩაგვირთავენ დინამიკში, 10 რაუნდია, თითო რაუნდში ჩაგვირთავენ ლაპარაკს ალბათ, ან მუსიკას, ან რაც იქნება, არ ვიცი და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ რა ენაა. მე არ მითხრა 4000 ლარიაო. ეხლა არა, დააკელე. არა, და აბა რატო ერთ საათის წინ არა 4000 ლარი. ხო, 2000 ყოფილა თურმე. მინიშნებები ღირს, ოღონდ ფული 100 ლარი შენი ხარ. აქედან არა ოღონდ ჯიბიდან. ეს კუკლა, მოდი 100 ლარია მინიშნება და არასწორად გამოცნობი და 200 ლარს აიღებენ. მე მგონია რომ მე შენი იმედი მაქვს. ეს არის შემთხვევა, როცა მე აქ რო ჭამა იყოს, კარგი. ჭამაც იქნებაო. იქნება. არ არისო ენებიო და დავიწყოთ. ხო არის. რაუნდ 1. ხო გვაჭირა. Mistenkelig mann er den første person som gjorde house giveaway. Deutsche Schweine. Schnell, schnell. მეც გეთანხმები. იმენა, ყნებიდან ეს პორნოგრაფიიდან. Mann er den første person som gjorde house giveaway på YouTube. Du kan sjekke ut videoen på kanalen. გამოიწერეთო ჩვენი აი, პოლონური ხო არ არის, ბიჭო? კიდე ერთი თქვი, ერთი. კიდე ერთი მომასმენი. Mistenkelig mann er den første person som gjorde house giveaway på YouTube. Du kan sjekke ut videoen på kanalen. არა ბიჭო, გერმანული უფრო უხეში ენაა. ძალიან უხეში არ არის. პოლონურს გავს რაღაცნაირად, პოლსკი არა, არა პოლონეთში არ ვარ ნამყოფი სხვათა შორის. სლოვაკური? გამეორე. Mistenkelig mann er den første person som gjorde არა house ბიჭო, giveaway på გერმანული YouTube. არ არის. Du kan sjekke ut videoen på kanalen. გერმანიასთან რამე არის რომ? ბიჭო, იმიტომ რომ რაღაც უხეში ენა არ არის, უფრო უხეში. ვარიანტები ჩამოგვითვალე. ჩამოგვითვალე. ოთხი ვარიანტი არ გვაქვს? ა სწორი ვარიანტი იყო? გაჟღერდა? აი, იხა მინიშნება გვაქვს, რა მინიშნება გვაქვს? ა ვიყიდო? აა, არა. აი ეს დაგიჯდება ცუდ რა. კაი, პირველივეზე არ გვინდა მინიშნება რა. არ გვინდა მინიშნება. ხო, 40 დააკელი რა. 50 ლარი. პოლონური არ არის ბიჭო? ავსტრიაში. ხო, ერთი გამოი. გერმანული მეკითხა? ავსტრიაში. ავსტრია ბიჭო. ავსტრიაში. აი რა გავს, მაგრამ შენ უნდა იცოდე რა. რა ვერ ხვდები, გერმანიაში კი ვცხოვრობდი, მაგრამ მაინც აზრი არა ვარ. ჯერ ოპა, ოპა, რაღა რა საჭმელი? აა, მე მინიშნება იყო ეგ საჭმელი, უეჭველი. მინიშნებას რომ გამოვიყენებთ, ეგ უნდა ამას. ბიჭო, ბიჭო. ჩეხეთი, ავსტრია. ჩეხეთი. Mistenkelig mann er den første personen som gjorde house giveaway på YouTube. ო, გერმანულია. Videoen på kanalen. ძალიან მარტივი იქნება, გერმანული რომ პოკანალ, აი რაღაცა გერმანულს უფრო აგრესია. გერმანული ხო ვინც იცით? საჭმელს არ შემოიტანა, ჩეხეთს ვერ მიხვდებოდით საჭმელს. ხო, საჭმელზე აი ვერ არ სარდელი არის უეჭველი იქ დადებული. დავაი გერმანული ნახო. კაი, მიდი. გერმანული. გავუშვათ. პირველი ახანაა გერმანულს. ხო. ნიშნებას დავადებ და მიხვდებით. აუ, ეს ანახე, აი ესეთი მინიშნებაა მეგობრებო. კარტოფილია? ორაგული და ლიმონი. 200 ლარი წაუგო. ნორვეგია. აუ, მანდ ვერ მივიდოდი. ძალიან უნდა ავსულიყო. ნორვეგიული ორაგული? ხო არა. 200 ლარი. არა, იყოს მე შენ შემდეგი მინიშნება, ანუ Ένας σοφός άνθρωπος θυμάται από τα λόγια του. Ένας τεχνίτης. საჭმელი შემოიტანე. Ένας σοφός άνθρωπος θυμάται από τα λόγια του. Ένας τεχνίτης από τα χέρια του. ბიჭო, იტალიური არ არის. ესპანურსაც არ პორტუგალიური ხო, პორტუგალიური უფრო იყო. რაც მე გავიგე. ბიჭო, რთულებია ხო ძალიან? თუ ანუ შენ გამოიცნობდი? სწორი პასუხი არ გაშყე და ანუ ნახე ესპანური, არა, ესპანური არა, პორტუგალიური უფრო მგონია რა. Ένας σοφός άνθρωπος θυμάται από τα λόγια του. Ένας τεχνίτης από τα χέρια του. Ένας ტეχνίτης. აი ეს სიტყვა ένας ტეχνίτης. ეს ხო არ არის ჩეხური? ხელში მიჭირავს. არა. ხელში გიჭირავს მინიშნება? რომელიც მე ახლოსაც ვერა ვარ. მოიტა გამოვართვათ ამაში. დავაი, მე შევჭამ. 100 ლარს იხდით მინიშნებაში. მიდი დადე რა. კი. იმიტომ რომ სალათი ბერძნული სალათი არის. ჰავა ნაგილა ჰავა. რა. ბერძნული. ბერძნული ხო არ ვიცი ბერძნულია. ბიჭო, ბერძნულია, ხო რა. რომი? ხო აი ბერძნულია. ბერძნული, ხო, მიდი რა. აფიქსირე? ხო. ავი, ანუ კაი რა. გილოცავთ. ხო, ეხლა რა რა ჭირს ამას. და მინუს 1000 ლარი გვაქვს. სალათი. კაი, კიდე ავიღებთ არის. დაიტოვე კუჭი. არა, რაღაცა მეწყინა ეს. მაგრამ არ არის თუ ისა. ゴリはジョージア東部の歴史的な都市で <laughs> ანიმეები გევასება? ムトクバリ川とリアフビ川の合流点にある იაპონურია. კორეა არა, 戦略的な丘の上に位置しています。 კორეული. კაროჩე, ან ჩინური ან 有 იაპონური 名 რა. な人物 რა გავიგო? კორეული. ヨセフ・スターリンの出生地であり、 ანიმეებს არ უყურებ, მე არ ვიცი, არ არა, 博 მკიდია. 物館があります。 ეს თუ არ შედგენია, ის სწავლობს იაპონურს და იქნება იაპონური. მე კორეულზე წავიდოდი. მოიცა, კორეული კიდე სხვა არის? რაღაც ეგეთი. რო ჩამოგვითვალოთ ეს ენები რა არის? ჩინური, კორეული ეგ სამი ოფშენი და იაპონური? მაშინ ეს კორეული იყოს. არა, რატო? ゴリは ჭამოთ ジョージア東部 კორევა, の ნიჰაო არის ჩინური. კორევა რა არის? კორეული, კორევა, კორეული, კორეულია. リアフビ川の კორეულია, ნახვი. იცი, ეგ ეგ კორეულია, კიდე რა არის? 丘の上に კორეულია. 位置しています。 100 ლარი გიღებთ ვინ კორეულია. 出生地で არა, კორეულია გეუბნები. ნიჰაომა არის ისა ჩინური. გვაჭმევ, ანუ კახი და არ გვჭირდება. ხო და ნიჰაო არის, ის არის ნიჰაო, გაიგე? ეს ჩინურია. ხო. და იაპონური და კორეული შორის რატო გადაწყვეტე? ჩართე, ჩართე და გეტყვი. ゴリはジョージア კორევაო და 東部の歴史的 რავი. არა, ერთ წამი რა. ムトクバリ川と დავაფიქსირებთ პასუხს リ ერთ წამი. アフビ川の合流点にある არა, იაპონური, იაპონური ანიმეები ხო კორეულია? イオセフ・スターリンの出生地であり ეს ახან გავიდა და შემოიტანა 彼に ეხა რა 捧げられた კაი, მე ვიქნები სრულად თუ არ ის იყო კორეული. 200 ლარი, მერე 100 ლარი მომეცი. რა გინდა შენ რა არის? იაპონურიც მგონია. იაპონური? მიდი თქვი, შენ აგე პასუხისმგებლობა. იაპონური ბიჭო? კაუ ჩინური არა. ゴリはジョージア東部の歴史的な都市でムトクバリ川とリアフビ川の合流点にある戦略的な丘の上に位置しています。 უაი ვაშლი არიგატო. 有名な人物 ანიმე საიდან არის გამახსენე ბიჭო. スターリンの出 ქვეყანა 生地であり、 კორეა, კორეა. 彼に კორეა არა, მეორე რა არის? კორეული ანიმეები. იაპონია არ არის? იაპონია და კორეა მეორე. არიგატო არის იაპონური, ნახვი. არის იმენა არიგატო. იაპონურია. იაპონური. ხო, ვაფიქსირე. ეს აი ხო, ხო, ხო. აი, და ესე დავდებ თითს და არ გამაწევინებ. მინიშნებაში მაქვს. მოვიგეთ. ე. აბა. ბოდიში, თევზიანი მაქვს ხელი რა. მაგარი მუტერის სასმელი, ის ცუდი სასმელია. მიყვარს მუტერის სასმელის დალევა ხოლმე. მაგარი წვნიანი თევზი იყო ბიჭო, საიდან გამოიძახე? მიითვი და. რა არის? აი ეს რომ მოიტანე, რაც აი გავიგე, მაგრამ აი ეგ რა გავიგო, რა ენაზე აწერია შეჩემა? ხო მივხვდით რომ იაპონური. კაია. კაია? კაია, ეს კაია. მართლა ბიჭო? ჩინეთში რო ვარ, ან ჩინეთში არ ყოფილვარ, იაპონიაში ან კორეაში რო ვარ, ანუ არასდროს არ მისწორდება იქაური საჭმელი. ანუ საქართველოში რო ჭამო იაპონური, ანუ ცოტა მორგებულია ხოლმე აქ. ხო და აქ. მამაძაღლი რა არის ესა? რა გეიზმია ბიჭო? ეხა პუჭუო და ეხა ისა, ო? რა ვიცი. ბიჭო, ვერ ვჭირდები, ო. კაია, მართლა. იე. მე სალათი ძალიან მომეწონა. ეს რაღაა? ესე Torakat voivat elää useita viikkoja ilman päätään, koska aivot eivät ole välttämättömiä peruselintoiminnoissa, kuten hengittämiselle. Puta madre. Ne hengittävät kehon osissa sijaitsevien hengitysaukkojen, niin sanottu spirakkelien kautta. რა ქვე რა თაბრუდამე ხო იყო რა. ამაზე ანუ ვერ მივხვდებით. არა, არა, არც ერთი არ არის. ესპანური, იტალიური ისა არ არის. არ არის, მადრე რა არის? ვიცი, არა, პუტა მადრე არის რაღაც. პუტას იძახის. პუტას ამბობს, მაგრამ ესპანური არ არის. იქვე იქნება სადმე. მეც მაგას ვფიქრობდი, მაგრამ გააჩნია რომელი იქვე. ჩართე ერთხელაც. Torakat voivat elää useita viikkoja ilman päätään. კაი, მინიშნება მოიჭრა. Ne hengittävät kehon osissa sijaitsevien hengitysaukkojen, niin sanottu spirakkelien kautta. 100 ლარი. კაი თამაშია? აჰა, 100 ლარი არ გვინდა ბიჭო. წავიდა. აა, მოიცა ეს. საჭმელი აღარ არის? ეს ჩემი პროსტა გავჯიბე. ეს აბა აუ, საჭმელი მინდოდა, მომეც ჩემი პური. არ იყო ზედმეტ, პროსტა ავიღე. სლავა? თამაში რო დაიწყო მაშინ ავიღე. ის არის. მაყურებელიც ნახავს. ერთ ფინლანდია. ფინლანდია? მანდ არის მაგის კულტურა. საუნების? საუნების კულტურა. არ ვიცი, შენ ახარ ნავალი კაცი. მე მგონია ფინეთი. ფინური აბანო. ფინური მასაჟი. არა, ფინეთი. ჩრდილო ანუ სხვაგან არის ეგეც, ჩრდილოეთ ევროპა მგონია რა. საუნები მანდ არის ძალიან ხოჭი. კონკრეტულად ენა უნდა. მე ფინეთს დავაფიქსირებ. იყოს ამჯერად. მიიღე, ხო. მიიღე, აჰა. ხელი ბიჭო. შო, ეგა. იკა, დავაი. შო. აღარ მოვცეთ რა. საჭმელი თუ არ არის, მე 100 ლარს აღარ ვიხდი ძმაო. რა, რა, ხო და გითხარი ხო მინიშნება რა არის, საჭმელი არის თუ არა? ხო რა, ანუ არ გვინდა სურათი, ანუ გამოვიცნობდი ესე. ผู้สนับสนุนของเราคือ Betsson Sport ที่นั่งชั้นนำสำหรับโลกแห่งกีฬา สัมภาษณ์ เหตุการณ์ และการผลิตสื่อโดยผู้เชี่ยวชาญ შენ ამბობ რა? ผู้สนับสนุนของเราคือ ეს რითი არის შედგენილი ესენენი? ที่นั่งชั้นนำสำหรับโลกแห่งกีฬา უბრალოდ ამოიღე?เหตุการณ์ และการผลิตสื่อโดยผู้เชี่ยวชาญ რაღაცა პროგრამა. ისი ხელსაწყოა რომ რამ ენას თარგმნის? ที่นั่งชั้นนำสำหรับโลกแห่งกีฬา პოდკასტი გამოიწერს ბეტსონ სპორტზეო?เหตุการณ์ และการผลิตสื่อโดยผู้เชี่ยวชาญ ფუშუშანი აი ფუშეშანი უკვე რაღაც აზიისკენ წამიყვანა, მაგრამ მანამდე ცოტა ევროპისკენ მივყავდი. ფუშეშანი ანუ ამ სამხრეთ ამერიკა არ მგონია. Battery, please charge. ინგლისური. ინგლისური. მოგვეცი 200 ლარი გარკვეული. ჩინელის ნათქვამი ინგლისური. დახმარება ამისი იქნება საჭმელი თუ არა? საჭმელი იქნება? გინა? ფუშეშანი მაბნევს ძალიან. ჩინურია ბიჭო. არა, არა. მაინც მოვიტან. იმენა ჩინური არის. ფუშეშანის გამო არ წახვიდე ჩინური. აი ეხა თავიდან ჩართე და ჩინური, თავით არ არის აი ეხა ჩინურია ნახე. และการผลิตสื่อโดยผู้เชี่ยวชาญ ფუშეშანი ეგეთი ენა არის ბიჭო რაღაც. ბიჭო არა, მაგრამ ცოტა უფრო შენ ხო იცი რა ენაა? მე ანუ რემენს რო ვიკრავ ხოლმე. რემენს რო ვიკრავ ხოლმე, სულ ჩინურად მეუნება ხოლმე რა. და რას ფიქრობ, ჩინურს გავს? ჩინური სხვანაირია. გეუბნები ჩინური მანქანა მყავს ვიცი. კი რა. კაი რაღაც. ჩინური არის. არა მგონი. მაგრამ მოგვეცი. ხო, მოგვეცი. რემენის შეკრავ ზუსტად ვიცი როგორ და. ამდენი ვლაპარაკე? არა, მაგრამ აა, ქათმის ლაფშა. იმედი ქათმისა. ერთ-ერთი რომ მოგვიტანე, ერთი გაწყნარდი, გაიყო. ავი ძმაო, რა ერთი სალათი. რა მუცლის მონაყოფი ბიჭო, აუ ჭამაო. გავიგე ძმაო და ჭამაო და დამაინტერესა. რა მოშიებული მოვიდა რა. ლაფშა საიდან არის? ზემო უნგრეთიდან ხო არ არის? აბა კორეა წეღან ის იაპონია იყო წეღან და ხო იყო კორეა რა. მე კორეას. უფრო მივცემდი ხმას, თუ ეს ორი შეიძლება. ორჯერ შეიძლება ეს იგივე ენაა? สนับสนุนของเราคือ Betsson Sport ที่นั่งชั้นนำสำหรับโลกแห่งกีฬาสัมภาษณ์เหตุการณ์และการผลิต ჩინელები ამას გააკეთებდნენ? ჩემ ყლეს გააკეთებდნენ. სულ აღარ რობოტებს აწყობენ და სადაც წავიდან. მე მგონა შენ უფრო კარგად იცოდი. კარგი, კარგი, ბიჭო, მე ეხა აი მე სიმართლე გითხრა, მერე ვარ იმაში რომ ვიყავი იაპონიაში და გადავედი კორეაში მერე, ანუ რაღაც ერთი კვირის შუალედში და რა სად ვიყავი რომელში ვჭამე, კორეული არის? არც მახსოვს რა ვჭამე, რომელში. კორეა. აი. ე ბიჭო, ან ჩინური არის, ან კორეული. ჩინური რა არის? კიდე საჭმელი მე შემოგვიტანო. წვრილ თვალებას მეტი რა. რა? არაფერი, მინიშნა მიჭირა. მათხოვა რა გინდა? არ არის ეს ჩინური აშკარად, თუ არის და ჩინური, საწლონი ესე გავუსვამ მაგეთა. ჩინური. გამოვიყ. მივიღო? ერთ წამი, ერთ წამი. რატო აი რა? ან რაღაცა მაგარს მალავს იქ რო აი ნახე რა მაგარი გავაძრო ეხა. ლოგიკურად არის ჩინური, იმიტომ რომ კორეა თუ ისა იაპონია თუ იყო უკვე იაპონური მეგონა. ან იაპონური ან ჩინური, ხო სხვა ხო არაფერი არ არის. აი ტაი ტაი. ტაილანდი? არა, ტაი არის, ტაი, ტაი. ტაი, რა ტაი? ტაი ტივან, ჰა? აზია არა. ქვეყანა აზია. აზიურია. აღმოსავლეთ აზია. აღმოსავლეთ, სამხრეთ აღმოსავლეთ აზია. მოიცა, ჩინეთი არ არის ბიჭო. თუ -200. ეს შინაარსი რა? მაგარია? მასაჟი? ტაივანი ბიჭო? ჩინური მასაჟები, აა, ეგ ყოფილა, ბოდიშით. არა ბიჭო. ჩინური მასაჟები. ტაილანდი არ არის? ჩინური მასაჟები, ჩინური, ჩინელები. არ არის ჩინეთი. არ ხანაყოფ. ტაილანდურია ეს. ეს არის ტაილანდური. ეს რა შუაში არის? მასაჟი. ტაილანდური მასაჟი. ტაილანდური მასაჟიც არის ვაფშე. ტაილანდი. მინიშნება კიდე. დააფიქსირე. ტაილანდი. ხედავ ასლან მაინც ყველათ არ დაგვიხარჯავს. ფილიპო, სავი. Disse que você é tantas pessoas quantas línguas você conhece. ბრაზილია! Sim, essas palavras famosas. პორტუგალიური. Então, პორტუგალიური. quantas línguas você conhece? არ ვიცი, დააფიქსირე. ბრაზილიაში რა ენაა? პორტუგალია. რა ენაა კალა? პორტუგალია. პორტუგალია. პორტუგალიური. პორტუგალიური ნახვი. ერთი ჩართე. აი ხა მაძღერებიო კიდია. Que você é tantas pessoas quantas línguas ეგ ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. კე სპენაჟა. პორტუგალიური. ნახვი. Quantas línguas você conhece? ეგ არის, რაღაც დააფიქსირე. კი, კი. არა. არ გვინდა არა, პორტუგალიური. პორტუგალიური. ნა! ეგ არის. არა, ერთი რამოდენიმე სიტყვა გადალახე. შეგენ რა გემრია, ვერ ვჭამ ეგრე გემრია. ისინი ჭამენ, ხო იცი რა? ჩინელები, egeni ჩინელები არ არიან. გუშინ ნახავ კვერცხის იმას. Tyrannosaurus Rex có một trong những lực cắn mạnh nhất của bất kỳ động vật trên cạn. ეს არის ჩინური. პროჩით იცი რატომ ვგრძნობ ლაპარაკის დროს? Đến 60 chiếc răng lớn, ეგ არის, kích ეხა thước ჩინური. như chuối. მე? Tyrannosaurus Rex có một trong những lực cắn mạnh nhất Ai, của bất kỳ động vật trên cạn nào. ჩინურია. Có khả năng tạo ra tới 35.000 Newton, đủ để nghiền nát xương và thậm chí là một chiếc xe hơi. Nó có khoảng 50 đến 60chiếc răng lớn, kích thước như chuối, có thể vừa nắm giữ con mồi, vừa cắt xuyên qua thịt và xương. ჩინური კორეული ხო იყო უკვე? თუ იაპონური იყო? ტაივანური იყო. მაშინ ეს ჩინურია ჩემი აზრით. ტან ტან ეგ აი ეგ არ იყო? ჩინური ხო? ჩინური. დავაი არ მშია რა, აღარ მინდა აზიური. აა. ის ნუ კარნახო ბიჭო. დაგინახავთ და არ მინდა, აზიური აღარ მინდა. ჩინური. ჩინური მიდი. აუ, არ გვინდა, გვართმევს ის რაღაცა ფულებს. რას გვაძლევ? 200 ლარი საჭმელი. საჭმელს ისევ? მაშინ არ 200 ლარი. აბა ეს გათვლილი ქონდა ამის ყიდვა? ეხლა რაც მოიტანე ეს ნაყიდი გაქვს უკვე? ესე იგი აქ იყო. აქვე მოიფიქრა, ეხლა რაღაც. ნაღდა ჩინურია. კი, კი, კი. აი ჩინური. კაროჩე 200 ლარის დედა ჩინური. არ არ გვინდა. ჩართე მიდი. ეგ არის. Tyrannosaurus Rex có một trong những lực cắn mạnh nhất của bất kỳ động vật trên cạn nào. აი ეხა ეგრე რო გელაპარაკ. აი ჩინური ვთქვა. ჩინური, აბა სხვა რავი რა. ჩინური, ხო. კი, კი. აბა ეხა რა კორეულ შემოგვიტანა რამე? აბა რა. ვიეტნამი. აუ ვერ მივხვდებოდი ნამყოფი ვარ მაგრამ. ვიეტნამელების დედა. აი ორი რაუნდი დარჩა. ახე რამდენი გვაქვს? შენ ნუ ყიდას უჭამ. ჭუჭყიანი ხარ. 4 5. ჩემი ფული თუა შენ რატო ყიდი? დავაი არჩევ. ორიდან რა ნებისმიერ. ან 800 ჯიბეში გვიდევს. მალე ბიჭო. ეს. კაი, 5, წავიდა. Та мэдэх үү? Зүүгийн бүтээгдэхүүн хэзээ ч мууддаггүй гэдгийг. Өнгөрсөн цагт хүмүүс Египтийн фараоны эртний оршуулгын газраас 3000 гаруй жилийн настай зүүгээ олж авсан ч тэр нь одоо ч наалдамхай, амттай, идэхэд аюулгүй байсан. კაროჩე, არაბულია. აზიას მოვრჩით. არაბული. ეგვიპტეში რა ენაზე ბაზრობენ? აი ჩართი, აი ეგვიპტეზე თქვა რაღაცა. ეგვიპტური ფარაონები დაამუღამე და იცი? შეიძლება სპეციალურად აქ. та мэдэх үү? აზერბაიჯანი, სომხეთი ხო რაღაცა. არა? მე მგონი ეგ უფრო არის ვიდრე არაბული. დავაი, ეროვნული, ეროვნული. ეროვნული. ეროვნული ენაა. ეგაა. დავაი. ერევანი. ერთიც მოგესმენია და გეტყვი რა. ერევანი. ახდენი ეგვიპტური ფარაონებმა დამაბნია ბიჭო. არა, სპეციალურად აქ. ახსნი რომ ერევან, აზენ. Та мэдэх үү? Зүүгийн бүтээгдэхүүн хэзээ ч мууддаггүй гэдгийг. Өнгөрсөн цагт хүмүүс ერევან. Фараоны განის ფი ანი 3000 гаруй жилийн настай зүүгээ олж авсан ч тэр нь აი одоо ч ან სომხურია ან ერევანი რა, აი идэхэд аюулгүй ვაიმე ჩემი ერევანში რა ენაა? ვინ არის? მე რა ხუცუმ ცავატანე, მე რა ხუცუმ რა არის იქ რა? რა ეგეც არ იყო, მაგრამ მე ხო პროსტო ნელა ყვება რა. იეხშენერე ხო, კაი, მე რა ხუცუმ ცავატანე. երევანი. ქასმე თასირე რას მათულევინებენ? მოусმენდი, მიდი. ანუ ერევანი არ არის? Амттай. ხო მინიშნავ. უზბეკური? არა, მონღოლი, მონღოლური? მონღოლ. მე ამაზე ვერც მივხვდებოდი ძმაო, რომის პაპი მეგონებოდა. არა, მაგრამ რომის პაპი მეგონებოდა ეს ვიტყოდი. ამ მინიშნებების სპონსორია ბეტსონ სპორტი. მადლობა ბეტსონს იმის, რომ ჩვენ გვერდით დგას. აი ყველანაირად ვცდილობ ხოლმე რომ ვახსენო და კიდე ბევრჯერ ძალიან ბევრჯერ ვახსენე აი ყველგან. მადლობა ბეტსონს იმისთვის, რომ ჩვენ ვარსებობთ. ბეტსონი ჩვენ თუ შევწყვეტ არსებობას, ესე იგი ჩვენს გვერდით ბეტსონი აღარ არის. ამ მეტი რა ბიჭო. IT Work, აი მეგობრებო, უცებ აი ხა მაცნობეს, რომ IT Work-ში შეგიძლიათ რომ მიიღოთ 10 დეკემბრიდან საახალწლო ფასდაკლებები დაიწყო. IT Work-ში შეგიძლიათ თქვენი PC კომპიუტერი ან ნებისმიერი სხვა პერიფერია კომპიუტერისთვის შეიძინოთ და ასევე შეგიძლიათ რომ დიდი ფასდაკლებებით ისარგებლოთ სხვადასხვა კომპიუტერულ ტექნიკაზე, როგორც არის ვიდეო დედა დაფები, ოჯახ რამები, რამები, HDD კომპიუტერის ნაწილები. თქვენ შეძენილ კომპიუტერზე შეგიძლიათ 50000 ლარამდე მიიღოთ საჩუქრები. რენდომ საჩუქრები. რა საჩუქრებია? ალბათ რა საჩუქრები? აი 55 ლარი, 56 ლარი, 57, ესე 1000-მდე. ნო. 463 ლარი შეიძლება მოიგო. მადლობა IT Works ეს ვიდეო რო უყურებთ, მაგათ კომპიუტერშია დამონტაჟებული. Ford Fusion je prelijep automobil koji izgleda brzo. Neka vrsta cool trkaća automobila. Vajme! Zapravo je obiteljski auto koji da ide dovoljno brzo da pobijediš u trci protiv geparda. Ili barem ostaviš leoparda iza sebe na autocesti. აუ რაღაცა, აუ კაი რა. აღარ რა სომხური რა, რაღაცა მანქანებზე არის აშკარად. სპეციალურად ხო? კარგად Ford Fusion-ზე ბაზრობს, ეგ დაიკიდე. არა, მაგრამ ჩათე, ჩათე. რაღაც მაგი ის არის რა, გერმანული კი არა, მაგრამ Ali zapravo je obiteljski auto koji možeš voziti svaki dan. ვიკანახე ბიჭო, ეს ძალიან Ide dovoljno brzo da pobijediš u trci protiv geparda. Ili barem ostaviš leoparda iza sebe na autocesti. მე როგორც მახსოვს, ან მარცხენა, ან მარჯვენა ვიხედავი, მართლა ეგრე. გამოვიცანით ჩვენ უკვე. კი, გვითხრა უკვე. ჩემოიტანე. ჩეხეთი. შემოვიდა და? აღარ ამშია. რამე სხვა არა გვაქვს. მაშინ ის გვინდა. ხო. მინიშნება. მინიშნება. მოდჟვი მინიშნება აჩიკო. ეხლა რა მანქანას მოიყვას მე აი მოდი. არა, აუ რაღაც სურათი უნდა გვანახო პროსტა? მაგაში არ გადავიხდით 100 ლარს. ხო. 20 ლარი. ეხ 20 ლარს მოგცემ. არა, გავიგე, მაგრამ მინიშნება თუ არ იყო კიდია, გაიგე? მინიშნება არის. აჰა, ძმო. 20 ლარი. რატო იღებ? ხორვატია. ხორვატია? რა? ხორვატია. ჭადრაკი მეგონა, იმიტომ რომ ძალიან ხალხი დაინახავს ამ ფოტოს, ხო? ხო, ეგ არის. მე ფეხბურთში მაგარი ვარ. არ ვიცი. შენ უნდა აი კალა რო იყოს, კალას დახმარებას მოგცემ. ვინ არის ეგ? ხორვატია ეგ. მე ნონა გაფრინდაშვილი მეგონა, ჭადრაკის დაფა ახატია ზევიდან. რეალში რო თამაშობდა ეგ არის რა, ეგ როჟაა. ხორვატი. არ ვიცი. აა, ხორვატია. აი, რეალში რო თამაშობდა ვიღაც. ხორვატია. უფასოდ მოგცემ კალას. კაი, მინიშნება რომ ეგ არის, მე რომელზეც ვამბობ. არ ვიცი. დაფიქსირე. რეალში რო თამაშობს, ვიღაც ადრე თამაშობდა გრძელ მაგარს მებაზრები, აი. სარკეს ელაპარაკე. მე ხო ფეხბურთში აი აქა ვარ და მახარა აი სარკეს ელაპარაკე. მეც მაგიტო არ ვიცი, რომ ეს ორ წამში ვიზუალურად მივხვდი ვინ არის. აა, всё მაშინ ეგ არის. მაგრამ არ ვიცი ხორვატია. აუ ბიჭო ეს მესმის შენი, კი. всё? არა, ვერ მოასწრე. აბა რა ბიჭო. ფეხბურთელები. всё, იმე ტატო ბაციკაძე. დავალაგებთ უკვე გავიყოთ? კაი, მანამდე გავიყოთ. თე ვის ასლანს მივცემდი ეგ აი. თუ ზუსტად აქ გვაქვს, აგერ მაქვს ერთი. ე, გაქვს ერთი მე ერთი შენ. ერთი შენ ერთი მე. ერთი შენ ერთი მე. Mag-inom tayo ng toast gamit ang kopitong ito para sa lumang simbahan na natakpan ng lumot at sa lihim na ipinagkatiwala sa mga luhang iyon. არაბული. არაბული. Magpakailanman. არაბული. არა რა, ერთი წამი, ერთი წამი. არა, ერთი წამი. არჩი. ერთი წამი. ეს ეხა არაბულს არ გავდა? არა, მაინტერესებს. არაბულს არ გავდა ესა? რა არა წარმოდგენა? თავიდან. შენ მოიცა, შენ ამის პასუხი არ იცი ბოზ. თავიდან. ჰა? მოусმინე და არა, შენ არ რო ეძახ წარმოდგენა რო ამის პასუხი არ იცი? შეიძლება იცი, მაგრამ არ მეუბნე, მაგრამ ეს ეხა არაბული არ იყო ბიჭო? მოусმინე არა. ეს არ იყო არაბული? ჰა? Mag-inom tayo ng toast gamit ang arabuli sana para sa lumang simbahan na natakpan ng lumot. გაქცია Sa kandilang sa mga luha na natunaw sa harap ng kandilang iyon at sa lihim na ipinagkatiwala sa mga luhang iyon. Sana'y manatili ito magpakailanman. არა რა არაბული ბიჭო. არა. მიდი იგას. აჰა, მიდი. ბურჯ ხალიფა. რა არა. ო დაიცა ერთ წამ. ეს რა არის? რუსეთი ოღონდ სხვანაირი. არა. სამი ისა მაქვს იდეაში. ო რა. ჩეხეთი არ არის? გავს, მაგრამ აი ეს მზები მომასმენი ერთ წამ. აი ეს ფილიპინური. არა. Sa kandilang nagbabaga sa loob ng simbahang iyon. არა. Sa mga luha na natunaw sa harap ng kandilang iyon. 100%-იანი არ ვიცი. At sa lihim na ipinagkatiwala sa mga luhang iyon. ჩეხეთი უფრო არის რა, ვიდრე აზიური არ არის. და მე ვიტყოდი ვა. აუ არა თან მე არ ვიცი ზუსტად, ანუ ვიზუალურად კი ეგრეა, მაგრამ ფერები სწორედ ჩეხეთს არ გავს. აი ზუსტად ვიცი ბიჭო. პატარას 100 მოგაყურებათ. ხო და არა ეს წამი 100 უკვე ისავქენით და არ გამოვა ეგრე. ეს აქეთადე აქეთ. რამდენი დარჩა ეს წამი? 800 ლარი. სებია. აუ, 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 რამდენი ხარ რა? მე აქ ვართობ, ბიჭო კაც, შენ რას მიკეთებ? ერთი 40 წამი ველაპარაკები. რა? 40 წამი ველაპარაკები. რა ვართ? რას ვაპირებდი? ვართობდიო შენ ჩემ. არ ვიცი რას აკეთებდი, ამ კაცი არ ვიცი რას შეგვიძლია ძმა. ა კიდე შეგვიძლია რო რამე ისა? მიდი შენი 100 ლარი მახ. 50-ც გამოვა. ჩეხეთი, აუ ძალიან აი ეს ვარსკვლავები და მზე და მთვარე ვარსკვლავები მაბნევს. კაი, უფასო ერთ მინიშნებას. კაი, უფასო მიდი. ჩეხეთს ექნებოდა სუფთად. უფასო მინიშნება. ჰა. ეგ არის თუ არა გითხარი. ხო, ანუ ეგ არის თუ არა ნახსენები არის თუ არა. ფილიპინები იყო ნახსენები, კიდე რა ვთქვი? ფილიპინები იყო, ბიჭო, ფილიპინები. ფილიპინებს ეგეთი დროშა აქვს რა. ოპ, ოპა, ზარი, ზარი ახლობელთან. აი ხა, ალო. ფილიპინების დროშა. გაართე შენ ორი წამი. ფილიპინები? გაართე ორი წამი. ბიჭო, ფილიპინები. დავაი ფილიპინები. ორი წამი. ორი წამი. მომისმენ, ფილიპინები. ეგ ხა არა, ეს ფილიპინები. ანუ ჩვენ ხო ვთქვით, არჩილ, არა სხვა რა ვთქვი სხვა? ჰა? სხვა ამიშენია, დატოვებ ამიშენია რა. შენ დატოვებ ოთახზე. კაი. დააფიქსირეთ. კაი, მაშინ ფილიპინი რა ვი, სხვა რამე ვთქვით? ფილიპინებს ვიტყვი. არ მოგწამლავს. ფილიპინებს ვიტყოდი მე, მაგრამ არ გავს ბიჭო ენა ფილიპინებს, მაგრამ აბა ჩეხეთი? 800, აუ კაი ეხა. კაი, მოусმინე ეხა აი გერმანულზე მიდიხარ თუ აზიულზე? Mag-inom tayo ng toast gamit ang kopitong ito para sa lumang simbahan takpan ng lumot. Sa kandilang nagbabaga sa loob ng simbahang iyon. კარგი თქვა და მაგის დედაც ამო. შენ უფრო აზიეს, მე უფრო ჩეხეთისკენ. დავაი თქვი რაც გინდა მაშინ. ეს ნახე ეხა. ფილიპინები. მინდა რომ დავაი, ჩემ აიღებ, იმიტომ რომ ფილიპინებია. არა, ჩეხეთი იყო. აა, აბა რა. ეგა, всё. აუ იმე ძალიან ძლიერი ვარ, ჩემი კარგი იმენა. ჩემი კაი. მახა. მადლობა მოწვევისთვის. იმედია შენც დამპატიჟებ კუბოში რო არ იყო და ფული რო თამაშდებოდეს. ხო? ძალიან კარგი იქნებოდა. სან ბანგლადეში? ბანგლადეში. ეს არ წამოვა ეგეთ ქვეყნებში და ეხლა ევროპაში და რაღაცებში მე არ მევასება რა. აა წამოხვა? გუშში წამოხვა? კი, დავაი. შენი ცხოვრების ყველაზე კარგი ექსპერიენსი გინდა დახატო. მე მაგიტო, მე მარტო ეგეთ ადგილებში დავდივარ. ჩემი ხაშურის უკანა უბანებში გავიდეთ. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, გიგის არხიც დაბლა აღწერაში ყველაფერი. ჩემი აღწერაში არ იქნება, იმიტომ რომ თვითონ ეს არხია. ეს შეგიძლიათ გამოიწეროთ, უმარტივესია. მადლობა გიგი სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის და პირველი კოლაბორაცია გაიხსნა ჩვენი. ამის მერე იწყება. ამის მერე ბანგლადეში. ოხ!